აი მეგობრებო, ქართული წარმოების სოლები, ქართული წარმოების კლიპსები. სპეციალურად განზრახ არ არის ამოტრიალებული, არ ჩანს ფირმა, რომ მე ვიღაც არ გამოხტეს და არ იყვიროს, რომ რეკლამას აკეთებ, გაფინანსებენ. არავინ არ მაფინანსებს, მეგობრებო, ნეტა იყოს ისეთი კომპანიები, ისეთი ხალხი საქართველოში, რომ ინტერესდებოდნენ სამშენებლო კონტენტით და მაფინანსებდნენ, პრობლემა არ არის, გავაკეთებდი რეკლამას, რატომაც არა, მე უბრალოდ ვიძახი, რომ თუ ქართულ ბაზარზე ქართული ხარისხი აკმაყოფილებს სტანდარტებს, თუ არის კარგი, თუ არის ფასი მისაღები, რატომაც არა. რატომაც არა კი არა, კარგია პირიქით, რომ ქართული შევიძინოთ, ქართული ვიყიდოთ, იმიტომ რომ ისევ საქართველოში ჩატრიალდეს ეს ფული, ისევ მოხმარდეს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ბიზნესს, ჩვენს ოჯახებს. მოკლედ, მაქსიმალურად გთხოვთ, ჩემი თხოვნა იქნება, რომ მაქსიმალურად შევიძინოთ ქართული ნაწარმი. თუ კი ეს შეესაბამება სტანდარტებს, ხარისხს და აკმაყოფილებს საბაზრო ღირებულებით გათვალისწინებულ რაღაც ჩარჩოებში ჯდება და რაღაც სასწაული ორმაგი და სამაგი ფასები არ აქვს. აი, ეს რაღაცას ვიძახი ხოლმე აქვე მოკლედ და დავამთავრებ ამ საქმეზე რა და იმედია ერთნაირი შეხედულებები გვაქვს ამაში ყველაფერს. რატომ უნდა მოდიოდეს თურქეთიდან და ჩინეთიდან რაღაცა პროდუქტი ტრანსპორტირებით წარმოედგინეთ DGG-ს, საშემოსავლოს და ყველაფრის აი ამ ხარჯებით მაინც ქართულთან იაფი როგორ შეიძლება ჯდებოდეს, ხო? და ამავდროულად ხარისხი არ ჩამოუვარდებოდეს. ქართველებო, უნდა შევძლოთ ჩვენივე ქვეყანაში, ვაწარმოოთ ისეთი ხარისხი, რომ ვაჯობოთ ხარისხში იმპორტულ კომპანიებს, რატო არ უნდა გავაკეთოთ ჩინეთზე, რატო არ უნდა გავაკეთოთ თურქეთზე უკეთესი ხარისხი, რა არ შეგვიძლია, რა თქმა უნდა შეგვიძლია. და რატომ არ უნდა ვიყოთ კონკურენტუნარიანები ფასში. უნდა ვიყოთ. ალბათ ყველა დამეთანხმებით. მე ჩავთვალე საჭირო რომ შემეძინა ესენი ჩემი რეკომენდაციით იყიდა დამსაქმებელმა ეს პროდუქტი, იმიტომ რომ უთხარი რომ ქართული შეეძინა, მეთქი მე ამეებით ვმუშაობ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ხარისხი იყო მისაღები, მე ამით მიმუშავია, გამიკეთებია ჩემ ბინაშიც, კმაყოფილი დავრჩი ამ სოლებითა და კლიპსებით. რავი, არანაირი საწინააღმდეგო არა, პირიქით დადებით ყველაფერი დადებით ვიტყოდი. ამ ორ პროდუქტზე ერთად კომბინაციაში მუშაობს ეს ყველაფერი და შემდეგ ნახავთ ვიდეოში თუ როგორ იმუშავებს კომბინაციაში. ეხლა რაც შეეხება ამ სამუშაოს, ხო აქ პირველ რიგში ჰიდროიზოლაციაა გასაკეთებელი და დრო რო არ დავკარგო, მე ჰიდროიზოლაციის წასმას დავიწყე პირველ რიგში და შემდეგ გადავალ უკვე განათებების დაყენებაზე. ამ განათების დასაყენებლად საჭირო იქნება იმ აღნიშნულ ადგილებში, სადაც მე უკვე წინასწარ ეს გაკეთებული მაქვს აღნიშვნები, უნდა ამოვჭრა განათებისთვის წერტილები, რა თქმა უნდა იქ შეერთებები, ყველაფერი ეს ჩარჩოების დაყენება, განათებების დაყენება, შემდეგ ამ ყველაფრის დატესტვა, მუშაობს თუ არ. თქმა უნდა 24 საათიც გასულია და უფრო მეტიც, ეს უნდა მოხსნა. ეხლა აქ უკვე საიმედოდ არის ეს ნიჟარა დაინსტალირებული. სანამ ჰიდროიზოლაციის დატანას დავიწყებ სამზარეულოს ფართუქზე, აუცილებელია ასევე როზეტების მოხსნა, რეკომენდირებულია. აუცილებელი არ არის, შეიძლება აი გარშემო პერიმეტრი ცოტა ესე გავაკეთო და ეს დავტოვო ჰიდროიზოლაციის გარეშე, მაგრამ მაქსიმალური ხარისხი მე ვაკეთებ ისე როგორც ჩემ სახლში გავაკეთებ გულიანად ხარისხიან, აქედან გამომდინარე უმჯობესია აი ამ ინსტალაციების მოხსნა როზეტებზე და მთლიანად კატოკის გადატარება ამ ნაწილებზეც, რომ ყველგან, ყველა მილიმეტრში ჰიდროიზოლაცია წასმული იყოს, რომ რაც შეიძლება მეტი და კარგი ხარისხიანი ჩაჭიდება გქონდეს ფილას. ეგ ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, სანამ ამ ყველაფერს დავიწყებთ, ეს ყველაფერი უნდა შეიფუთოს, რომ აი არ დავსვაროთ აი ეს უძვირფასესი ქვა სამზარეულოს ზედაპირი, არ დავსვაროთ ჩემს მიერ დამონტაჟებული გამწოვი, რომლის ვიდეოც სამწუხაროდ მოკვდა, წამეშალა ფლეშკაზე და ვერ იხილა სოციალური ქსელები.